აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის სამინისტროში ვიქტორ სანეევის სახელობის სტიპენდიის მოსაპოვებლად კონკურსი მიმდინარეობს. სტიპენდია საკონკურსო წლისა და წინა სპორტული სეზონის განმავლობაში დადასტურებული მაღალი სპორტული მიღწევების მქონე აფხაზეთიდან დროებით იძულებით გადაადგილებულ, დროებით ოკუპირებულ აფხაზეთში მცხოვრებ ან აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის სახელით მოასპარეზე 17-დან 23 წლის ჩათვლით 10 გამარჯვებულს მიენიჭება. თითოეულ გამარჯვებულზე გაიცემა 300 ლარი ყოველთვიურად კალენდარული წლის 10 თვის განმავლობაში. განათლებისა და კულტურის სამინისტროს ერთ-ერთი პრიორიტეტული და მნიშვნელოვანი საკითხია ისეთი პროექტებისა და პროგრამების მხარდაჭერა, როგორიც გახლავთ ვიქტორ სანეევის სტიპენდია. კომისია გვეყოლება წარმომადგენლობითი, როგორც ადგილობრივი, ცენტრალური და ოლიმპიური კომიტეტიდან. საბოლოოდ გამოვლინდება 10 საუკეთესო შედეგის მქონე სპორტსმენი და სამინისტრო 10 თვის განმავლობაში დააჯილდოებს აღნიშნული სტიპენდიით. კონკურსში მონაწილეობა შეუძლიათ სპორტის ოლიმპიურ, არაოლიმპიურ და პარალიმპიურ სახეობებში ოლიმპიური თამაშების მსოფლიოს, ევროპის, საქართველოს ჩემპიონებს და პრიზიორებს, ასევე პრესტიჟული საერთაშორისო და ადგილობრივი ტურნირების გამარჯვებულებს და პრიზიორებს. გუნდური სპორტის სახეობების შემთხვევაში ფეხბურთი, კალათბურთი, რაგბი, ფრენბურთი, წყალბურთი და ასე შემდეგ. ასევე ვიქტორ სანეევის სტიპენდიის მოსაპოვებლად უპირატესობა მიენიჭება სპორტსმენს, რომელსაც მიღებული აქვს ინდივიდუალური ხასიათის სხვადასხვა პრიზი სეზონის საუკეთესო მოთამაშე სხვადასხვა ნომინაციაში და ასე შემდეგ. ვიქტორ სანეევის სახელობის სტიპენდია დაფუძნდა შარშან, თვითონ სტიპენდიის თანხაც გაიზარდა და რა საკვირველია ძალიან აშკარად გაიზარდა სტიპენდიანტთა რაოდენობა. რატომ ვიქტორ სანეევის სახელობის სტიპენდია? ვიქტორ სანეევი ეს იყო ლეგენდა, ქართული სპორტის და მსოფლიო სპორტის ლეგენდა იყო. სოხუმში დაბადებული და გაზრდილი იყო და ჩვენთვის ყველასათვის საამაყო ადამიანი. და აქედან გამომდინარე მათთვის მოტივაციის ამაღლებისა და წახალისების მიზნით დაფუძნდა. კონკურსში მონაწილეობის მსურველებმა საკონკურსო განაცხადი 5 მარტამდე უნდა წარადგინონ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის სამინისტროში 10-დან 17 საათამდე შაბათ-კვირის გარდა. დამატებითი ინფორმაციისთვის დაუკავშირდით აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ხელხას 143-ს ან აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის სამინისტროს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდული პოლიტიკის სამსახურს მითითებულ ნომერზე.